სასურველია. 2014 წლის პროგრამები სპორტული ინვენტარის დაფინანსების ფორმების მწვრთნელების ანაზღაურების საკითხი. თემებზე სპორტული ფედერაციების სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის და განათლების სამინისტროს წევრებს შორის გამართულ შეხვედრაზე ისაუბრეს. მერაბ ნაგერვაძემ განსაკუთრებული აქცენტი მწვრთნელებისთვის ანაზღაურების გაზრდაზე გააკეთა. იქნება რამოდენიმე ესეთი მწვრთნელი, რომელიც ყოველთვიურად მიიღებს 10 თვის განმავლობაში 450 ლარს. Programis parglebshi romelis damsakhurebuli sportis mushaki igebs 150 lars da damatebit kidev rotsa shedegs gaaketebs misi sportsmeni kidev damatebit igebs იმ გარკვეულ დამატებით ანაზღაურებას. ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ მისთვის შეკრების მიზანი გაუგებარი დარჩა. ბერძნულ-რომაული ჭიდაობის ფედერაციის წარმომადგენელმა ყურადღება კვლავ დაფინანსების მხრივ არსებულ პრობლემებზე გაამახვილა. შეხვედრის ძირითადი ნაწილი დაეთმო მინისტრის მხრიდან, ცოტა უფრო ბუნებრივია დელეგატურად, დეპარტამენტის უფროსის მხრიდან ლამის პირდაპირ საუბარს იმას, რომ რაღაცა დაპირისპირება არსებობს დეპარტამენტში თუ დეპარტამენტის უფროსის თანამდებობაზე და მე სიმართლე გითხრათ, ამბობთ არ მოსულა დღეს ამბების გასარჩევად. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ იმ კითხვებს, რომელიც ჩვენ დავსვით, მე მართლა მივესალმები იმას, თუ შეძლებს და აჭარის მთავრობა მოახერხებს იმას, რომ სპორტულ ფედერაციებს გადაიყვანს დაფინანსების სუბსიდიარულ პრინციპებზე, ეს ბევრად გააიოლებს ბუნებრივია ფედერაციების საქმეებს. ჩვენ კიდევ შეიძლება თუ თაკი დაწავალთ, მაგრამ ჩვენ მემრისთვის რომ ეს პრობლემა რო არ თქოს რა აჭარის განათლების სამინისტროში ამბობენ, რომ მსგავსი სამუშაო ტიპის შეხვედრები მნიშვნელოვანია. შედეგობრივად დასრულდა ეს შეხვედრა და ძალიან კარგი იქნება, უფრო ხშირად თუ იქნება ფედერაციებთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან ბევრი ფედერაცია აჭარაში თავმოყრილია, აჭარის დეპარტამენტში სამინისტროსთან თანამშრომლობს და ამ ფედერაციებთან უშუალო ურთიერთობით ბევრი პრობლემებთან დაკავშირებით იქნება გადაწყვეტეს უფრო კარგი გზები მოძებნილი. აჭარის უმაღლესი საბჭოს განათლების კულტურისა და სპორტის კომისიის თავმჯდომარის თქმით, შეხვედრაზე უმჯობესი იქნებოდა თავიდანვე აქცენტი სპორტულ ფედერაციებში არსებულ პრობლემებზე გაკეთებულიყო. გიორგი მასალკინის თქმით, ფედერაციების დაფინანსების წესი უნდა შეიცვალოს და თანხა სპორტსმენებმა არა ღონისძიებიდან დაბრუნების შემდეგ, არამედ შეჯიბრებაზე წასვლამდე უნდა მიიღონ. საკითხზე საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა მიმდინარეობს. ჩვენ ვცხოვრობთ ღარიბ ჯერ კიდევ სახელმწიფოში და ჩვენთან კულტურა და სპორტი სუბსიდირების გარეშე ვერ გაუძლებს კონკურენციას საერთაშორისო ბაზარზე. პირველი ნაწილი უფრო მოკლე უნდა ყოფილიყო, როდესაც ერთგვარი პრეზენტაცია იყო და ჯობდა რომ თავიდანვე დაგვეწყო პრობლემებით. მე ამის მოხრება. აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტში ამბობენ, რომ დაფინანსების წესის შეცვლა პრობლემებს მოაგვარებს. პრობლემებზე იყო საუბარი, ეგრეთ წოდებულ დაფინანსებაზე. კიდევ ერთხელ განემარტა ფედერაციებს, თუ რის გამო მოხდა შეფერხება. ფედერაციებს კონკრეტული ღონისძიების წინ დაერიცხება თანხები. ეს პრობლემა, რომელიც იყო, რომ წინასარფულის არ დაერიცხა, ამ პრობლემას თავისთავად მოხსნის სუბსიდიაზე გადასვლა. არა მარტო ამ პრობლემას, კიდე იქ სხვა პროცედურებია, რომელებიც გამარტივდება და სპორტული ფედერაციები უფრო ეფექტურად იმუშავება. აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის სუბსიდირების სისტემაზე გადასვლას მეორე კვარტალიდან გეგმავს. ფედერაციებისა და სამინისტროს წარმომადგენლებს შორის შეხვედრა დაახლოებით 2 საათს გაგრძელდა.